მოიძებნა ის გენიც, რომლითაც საქართველოს ნაკრებმა შეძლო პრაქტიკულად ალბათ შეუძლებელი რამ. ბოლო წუთზე შეიტანა ლელო და შემდეგ ვირიკაშვილის ჩინებული გადაცემის შემდეგ ლექსო გუგავამ დადო ის ლელო, რომელმაც ჯერ გაათანაბრა ანგარიში და შემდეგ კი ვირიკაშვილმა ზუსტად გარდასახა ეს ლელო. 19-17 აი ასეთი ანგარიში გაიმარჯვა საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა. თქვენ ხედავთ ახლა წვრილი ხედით ჩვენი ნაკრების მოთამაშეებს, ფეხზე ამდგარი სტადიონის ტრიბუნები ესალმებიან მართლაც და მართლაც იმ ბიჭებს, რომელთაც დღეს კიდევ ერთხელ დაამტკიცეს, რომ მათ ქომაგობა აუცილებლად სჭირდება, რადგანაც ისინი ბოლომდე იხარჯებიან. რა თქმა უნდა, იყო შეცდომების დღევანდელ შეხვედრაში, იყო ის სამუშაო, რომელიც უნდა გაითვალისწინოს ჩვენი ნაკრების მწვრთნელებმა. უნდა მოხდეს ყველაფერი საიმისოდ, რომ გაისად ჩვენ მსოფლიო თასის დასკვნით ეტაპზე ვასპარეზობთ და გუნდის ახლად მშენებლობა პრაქტიკულად ახლა იწყება იმ ორი ტესტ მატჩიდან შემოდგომისა, რომელიც ორივე მოვიგეთ. შეგახსენებთ, წინა შაბათს კანადის ნაკრები დავამარცხეთ, ახლა ამერიკის შეერთებული შტატების ნაკრები 19-17 და ისინიც გამარჯვებული ქართველი მორაგბეები. სიამოვნებით ჩაგიკითხავთ ბესიკ ხამაშურიძე, ირაკლი მაჩხანელი, ირაკლი ჩხიკვაძე, თედოზი ბზიბაძე, ლექსო გუგავა, ლაშა მალაღურაძე, გუნდის კაპიტანი და იუბილარი ირაკლი აბუსერიძე, გოდერძი შველიძე, ავქსენტი გიორგაძე, დავით ქუბრიაშვილი, შალოვა სუთიაშვილი, ლევან დათუნაშვილი, სიმონ მაისურაძე, გიორგი ჩხაიძე, ბესარიონ უდესიანი, მერაბ კვირიკაშვილი, დღევანდელი მატჩის უდაო გმირი, დავით კაჭარავა, ბიძინა სამხარაძე, ირაკლი ნატრიაშვილი, დავით ზირაქაშვილი, გიორგი ნემსაძე, ვიტო ოლელიშვილი, რიჩი დიქსონი და მისი სამწვრთნელო გუნდი. აი ისინი, ვინც დღეს შეძლეს თბილისში პირველად სტუმრად ყოფილი ამერიკის შეერთებული შტატების ნაკრების დამარცხება. მწვანე მინდორზე არიან საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრების მოთამაშეები. იქით აღმოსავლეთ ტრიბუნებთან მივიდნენ და მათ მადლობა გადაუხადეს გულშემატკივრებს ქომაგობისათვის. მართლად მრავალრიცხოვანი იყო დღეს მაყურებელი თბილისში ბორის პაიჭაძის სახელობის ეროვნულ სტადიონზე. თქვენი სახელით გულფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო, ვულოცავ საქართველოს ეროვნულ ნაკრებს, თელს ჩემს ქვეყანას, ამ მნიშვნელოვან წარმატებას. ჩვენ ძირერიცხოვანი ერივართა და ყოველთვის ასეთი გამარჯვება უდიდეს რეზონანსს იწვევს. დამარცხებულია ამერიკის შეერთებული შტატების ნაკრები ანგარიში 19-17. დიახ, აი ისინი, ზნეობრივი გმირობა დღეს რო სჭირდება ჩვენ ქვეყანას, ნათელი მაგალითი მორაგბეებმა კიდევ ერთხელ მოიტანეს აქ ბორის პაიჭაძის ეროვნული სტადიონის მწვანე მინდორზე. ვინ ვინ და მათ ყველაზე უკეთ იციან ალბათ, და ამაში დამეთანხმებით, პატივცემულებო, რომ ვნების სიმძაბრე შენებაში არა და არა აშენებული თქმობაში. დიახ, დაიწყო იმ გუნდის ფორმირება, რომელიც გაისად სექტემბერში ახალ ზელანდიაში მსოფლიოს 20 გუნდს შორის როგორც ტოლი და სწორი ჩავა მსოფლიო თასის დასკვნით ეტაპზე, უკვე ზედიზედ მესამედ სათამაშო. წარმატება უსურვოდ ქართველ ბორჯღალოსნებს მომავალ შეხვედრებში. ყოლიდან კლუბში ბიჭები დაბრუნდებიან, გააგრძელებენ თამაშსა და ამით დამთავრდა საქართველოში სარაგბო სეზონი მართლაც ამაღლებულ ნოტაზე და ჩინებულად წარმატებული სარაგბო სეზონი. მინდა მიულოცო ყველა რაგბის გულშემატკივარს, თვითონ სარაგბო თემსა და რაგბით დაინტერესებულ ჩვენს ქომაგებს, და მინდა გითხრათ, რომ გაისად თებერვლიდან ევროპის ერთათასის გათამაშებით განახლდება საქართველოში სეზონი 2011 მსოფლიო თასის გათამაშების წელი. აი ასეთ ამაღლებულ ნოტაზე მინდა დავამთავრო მე ჩვენი დღევანდელი რეპორტაჟი. გადაცემა მოაწყო საქართველოს საზოგადოებრივმა მაუწყებელმა, საქართველოს რადიომ ტალღაზე FM 109. გადაცემის რეჟისორი კახა მელიქიძე, კომენტატორების ზაალდე გინეიშვილი და თემურ ჯაფარიძე. კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ გამარჯვებასა და უკეთესი მომავლის იმედით, გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ, იყავით ჯანმრთელები. Sanya
Матчи спонсория Liberty Bank-ის ანაბარი Patrioti.